დიდი მადლობა მოწვევისათვის, განსაკუთრებული მადლობა ჭავჭავაძის ცენტრს ყველა იმ ღონისძიებისათვის, რასაც ის აკეთებს ახალგაზრდობისათვის და განსაკუთრებით კონფლიქტის პირა და ოკუპაციის ხაზის მიმდებარედ მცხოვრები ახალგაზრდებისთვის მადლობა ზაზა, მადლობა ნინო, გიორგის, მარიამს მადლობა და სანამ ჩემს გამოსვლას ვიტყოდი დავიწყებ, ვიტყვი რომ აქ დასახლებულია ჩემამდე დიდი ხნით ადრე დაბადებული ადამიანი ჩემს ქალაქში, რომლის არსებობამ ყოველთვის უნდა შეგვახსენოს, რომ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისათვის ბრძოლა უფრო დიდია, ვიდრე ის ოკუპაცია, რომელსაც ჩემს ქალაქში დაბადებული ადამიანი ედგა სათავეში და ანადგურებდა ქართულ სახელმწიფოს. ერთ დღეში საათნახევარი დაახლოებით დასჭირდა იმისთვის, რომ გორში აბსოლუტურად დაენგრიათ ყველა ეკლესია და არა მარტო მართლმადიდებლური ქრისტიანული ეკლესიები. სულ რაღაც 2-3 წუთი დაჭირდა იმას, როცა თავისმა თანაკლასელმა მიმართა ყობა გაიყვანე ჯარი, რომ სანაცვლოდ სუნთლიანად გადაევლოთ იმ ადამიანებისთვის, ვისაც უბრალოდ აინტერესებდა როგორი იყო თავისუფალი ქვეყანა და მოეწონათ ის, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა ჰქონდა გამოცხადებული. დიახ, ოკუპაცია გრძელდება და უფრო საშინლად, ვიდრე ეს დედაქალაქიდან ჩანს. ოკუპაცია საქართველოსი დაიწყო ჩვენი დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე 90-იან წლებში და მას უწოდებენ ქართულ-ოსურ კონფლიქტს. თუმცა ეს არის კონფლიქტი იმჟამად არსებულ სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე, დაბადებულ, განვითარებული და ალბათ წლების წინ დაგეგმილი ოხრანკის მიერ. ეს პროცესი გაგრძელდა 2008 წელს საზარელი ომით, შეიძლება 5 დღიანი, მაგრამ ძალიან მძიმედ დამტყდარი შიდა ქართლისთვის და მთლიანი საქართველოსთვის. ეს პროცესი გრძელდება მცოცავი ოკუპაციის სახით და მთლიანობაში რამოდენიმე ეტაპს დადის და სამწუხაროა, რომ მრავალი ფორმით არის შემოტევა და სამწუხაროა, რომ ჩვენ მოქალაქეები უფრო მეტს ვცდილობთ, ვიდრე მართლობა სახელმწიფოში ხელისუფლების სახით ამჟამად. თუ კი რაიმე შეიძლება ამ ოკუპაციის შესახებ დავინახოთ, ეს ყველაზე კარგად ჩანს გორიდან და ოკუპირებული ტერიტორიის მიმდებარედ სოფლებიდან და იმ ჩვეულებრივი ადამიანებისაგან, რომლებიც ფაქტიურად იქ ცხოვრებით, მშვიდობიანი თანაცხოვრებად, რომელიც მათ ძალიან უნდათ იქცნენ ქვეყნის მეციხოვნეებად. პროცესი არის საზარელი და გრძელდება რამოდენიმე ფორმაზე შევჩერდები, იმიტომ რომ დრო ძალიან მცირეა, ძალადობრივი ფორმით, პროპაგანდისტული ფორმით, ძველი საბჭოური და რუსული სოციალური გარემოს შეხსენებით ადამიანებთან და იდეოლოგიურად. ძალადობრივი ფორმა ძალიან კარგად ჩანს სხვადასხვა მედია საშუალებებიდან და ინტერნეტ სივრცედან, განსაკუთრებით მაშინ, როცა ადამიანები აცხადებენ ხოლმე და იქაური მაცხოვრებლების განცხადება ყოველთვის უსწრებს ოფიციალურ ინფორმაციას, რომ გატაცებულია ადამიანი და მათი დიდი ნაწილი არის კონკრეტულად ჩვეულებრივი სამუშაო შესრულების დროს და თავის მიწაზე უფრო შემოსულები არიან ხოლმე ამ ტერიტორიაზე და მათი გატაცება ხდება ხოლმე თუნდაც შეშიშტრის დროს. ეს არის ძალიან მარტივი ფორმა, მაგრამ ფსიქოლოგიური ზეწოლა ამ ადამიანებზე, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, ჩვენ შეგვიძლია თქვენ გაგიტაცოთ, თქვენ თუ დაიწყებთ სწრაფას დასავლეთისაკენ, თქვენი შვილები თუ განათლებას მიიღებენ და ევროკავშირიდან ნატო მოეწონებათ, ჩვენ ყველანაირად გაგანადგურებთ. უმთავრესი მანქანა, რომელსაც პროპაგანდისტული მანქანა ჰქვია, საკმაოდ აქტიურია. არაერთ გამოსვლასა და ჩემს კვლევებში მითქვია, რომ მედია საშუალებები, რუსული მედია საშუალებები აბსოლუტურად ამ მიმდებარე პერიმეტრზე 21 არხამდე აჩვენებენ იმ მდგომარეობას, როგორიც არის რუსეთსაც ცდილობენ ამით ის ზეგავლენა მოახდინოს. მე ახლა შევჩერდები სამ მომენტზე ოკუპაციის პროცესის დროს და ეს არის ხერხემალი დღევანდელი ქვეყნისა. თუ თქვენ შევძლებთ მოქალაქეობრივად და საზოგადოებრივად მოქმედებას, შეიძლება ვერ შევაჩეროთ, მაგრამ ერთიანობისკენ ეს იქნება სწრაფა და ეს
ყველას ხელ არ ეწიფება. ეს ეწიფებათ იმ ადამიანებს, ვინც ამ საქმეში ბოლომდე შეიძლება პათეტიკურია, მაგრამ წრფელად, ზნეობრივად და აზრობრივად იქნებიან გახარჯული. ერთ-ერთი მთავარი მომენტი, რომელზეც ხშირად ვაჩერებ ყურადღებას და შეიძლება ითქვას თითქოს არაფერია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი. სისტემატურად ხდება იმის პროპაგანდა, რომ როგორმე ხელმეორედ აღიმართოს სტალინის ძეგლი გორში. ძეგლებს ჩვენ არ ვებჭვით, ჩემთვის მიუღებელია, მაგრამ შეიძლება ვინმე თქვას, მაგრამ რატომღაც ყოველთვის არის მცდელობა, რომ მისი აღმართვა მოხდეს საკრებულოს გადაწყვეტილების შესაბამისად და 8 აგვისტოს. მე მგონი კითხვები ნაკლებად უნდა იყოს აქ. მეორე, რაც მე მინახავს აი ამ პროცესებში, იყო ძალიან საშინელი რამ. თუ თავიდან მე-20 საუკუნის დასაწყისში რუსები ეკლესიებს ღებავდნენ, ანგრევდნენ, ანადგურებდნენ, ახლა საგანმანათლებლო სისტემას მიადგნენ და ჩვენი საინფორმაციო საშუალებებით ერთხელ კი გაჟღერდა, მაგრამ მასიურად არა. შეგნებულად მაცხოვრებლების თვალწინ გაანადგურეს და დაშალეს დისევის სკოლა. ხელი აღარ მიუწვდებათ ჩვენს მოქალაქეებს იმ ტერიტორიაზე, სადაც იყო ერთ-ერთი კათალიკოს პატრიარქის იქვე მიმდებარედ გუგუტიათ კართან დისევში მაცხოვრებელი ოქროპირიძის კათალიკოს პატრიარქის სახლ-მუზეუმი და აბსოლუტურად ეს ყველაფერი გატანილია. ეს არის მაჩვენებელი იმისა, რომ კიდევ ერთი სხვა ფორმით დაიწყო ბრძოლა. მე ომის დროს მეცადე, რომ მეტწილად ყოფილიყავი ქალაქში. არა იმიტომ, რომ ეს ადვილი იყო, არამედ იმიტომ, რომ შემძლებოდა გადაღება და მენახა რა ხდებოდა და რა შეიძლებოდა ერთ ადამიანს გაეკეთებინა ამ პროცესში. ის რაც თქვენთვის ცნობილია ბევრი რამ, მაგრამ ერთს დავამატებ. თუმცა რამოდენიმე საკითხია აქ მნიშვნელოვანი. ომის დღეებში რუსულ სამხედრო შენაერთებს, რომლებიც დიახ ძალადობრივად შემოიჭრენ გორში და დაბომბეს მთელი ქალაქი, თან მოყვა რუსული სამღვდელო პირი, რომელიც დღეში ორჯერ გამოდიოდა ქალაქის ცენტრში, ის იკრებდა დარჩენილ ადამიანებს და საიდანღაც ძალიან ბევრ უცხო სახეებს, იმიტომ რომ ჩემი წინაპრებიც კი გორში დასახლდნენ. მე-19 საუკუნეში იშვიათია, რომ მე გორელი არ ვიცოდი და ეს ადამიანები ამ შემოგარენში არასოდეს მინახავ და ეს პროპაგანდა გრძელდებოდა მთელი ომის მანძილზე. თითქოს უმნიშვნელო დეტალია, მაგრამ მაინც ვთვლი, რომ ოკუპაციის გაგრძელებისთვის კიდევ ერთი ფორმაა მართლმადიდებლობის სახელით აქტიური ვიტყოდი შემოსევა იმ ნაწილზე, რომლის ერთი ნაწილი მკაცრად არის ოკუპირებული. ოკუპაცია გრძელდება ფორმით, როცა გატაცებებთან ერთად ჩვენი მიწები გადადის მათ ხელში და ჩვენ ძალიან უსუსურები აღმოჩნდით ბევრჯერ ამ შემთხვევისათვის და აი ამ პროცესისათვის. მარტივი ფორმა, მაგრამ ამ ადამიანებს დღემდე არ აქვთ საჯარო რეესტრში თავისი ქონება, რომ შვილიშვილებმა მაინც მოითხოვონ ამ ქონების დაბრუნება და ეს გადმოსვლა გრძელდება სამართლებრივად იმ ნაწილში ამ ჩვენი მიწების დამკვიდრებით. მე ვთვლი, რომ ეს ძალიან საშიში ფაქტია. ყველაზე რთული და მძიმე ის არის, რომ დღეს ადგილობრივ ხელისუფლებას ნაკლებად წარმოადგენენ დასავლეთზე, თუნდაც ნატოსა და ევროკავშირზე აქცენტირებული წარმომადგენლები და ესეც აისახება უარყოფითად ჩვენს მოქალაქეებზე. და აისახება არა იმ კუთხით, რომ მათი სულამდე ზეგავლენა მაინც არსებობს ყოველთვის სახელისუფლებო ვერტიკალისა და რა თქმა უნდა გარკვეულ ნიჰილიზმს იწვევს. ოკუპაცია გრძელდება იდეოლოგიურად და ეს პროცესი არის სამწუხაროდ ხანგრძლივი. თქვენ საინფორმაციო საშუალებებით ხშირად მოკრავთ ყურს, ბევრი დაინტერესებული მიგენილია ინფორმაციაზე სოციალურ ქსელში, რა მოხდა, როცა გადმოვიდნენ და შემდეგ თითქოს დავაკავეთ და ისევ გადავშვით. ეს არის არა ერთეული შემთხვევები, არამედ ხშირი. უბრალოდ დედაქალაქამდე ეს ხმა ან ცოტა გვიან აღწევს, ან თითქმის არ აღწევს. ეს პროცესი სამწუხაროდ შეუქცევად პროცესად იქცა. და რა
შედეგები მოსდევს ამას. დენადობა დაწყებულია ადგილობრივი მაცხოვრებლებისა, განსაკუთრებით ახალგაზრდობისა. თავისუფლად შეიძლება დასახელდეს ამ მიმდებარე ტერიტორიაზე სოფლები, რომელთაც უკვე მესამე წელი არ ეყოლებათ პირველ კლასელი, მეოთხე, მეხუთე წელია არ ყავთ სტუდენტი. ოკუპაციას თანსდევს ეს მძიმე პროცესი სამოქალაქო კუთხით, რომელიც ან უნდა შეჩერდეს, ან გრძელვადიანი ხედვა უნდა იქნა შემუშავებული, როგორ მოხდეს ეს. თუ სოფლები დაიცლება, მეწუნეთ, მთქმელიც აღარავინ აღარ იქნება იმისა, თუ როგორ გადმოვიდნენ რა ტერიტორიაზე და რა ფორმით. მე აღარ მინდა ძალიან გავაგრძელო თქვენი დამოხტა, მანიშნებენ რომ დრო ძალიან ბევრი შეიძლება უკვე წავიღე. მინდა დავამთავრო ჩემი გამოსვლა ჩემი სტუდენტებთან ურთიერთობით სულ ერთი წინადადებით. საბედნიეროდ მე ვყავს სტუდენტები აფხაზეთიდან ახლა და მე მათ ნაშრომებს, საბაკალავრო ნაშრომებს უდგები როგორც ხელმძღვანელი და მათ თქვეს ნაკლებად და პრაქტიკულად არ საუბრობენ პოლიტიკაზე, მაგრამ მშვიდობაზე და ის რომ ოკუპაციის შემდეგ ისინი აფხაზეთში დაბადებულები საუბრობენ ქართულად, ეს საკმაოდ დიდი იმედია. პირადად ჩემთვის და მინდათ ეს იმედიანი ემოცია გადმოგცეთ. და როცა დავასრულებ, მეთქი მე მათ კითხე რითი დავასრულო ჩემი გამოსვლა. და იფიქრეს, ხან სამშობლო ახსენეს, არა, მე იმიტომ რომ ეს შეიძლება ცუდად დაფიქსირებული იყო, რომ სათვე ვიღაცას არ ენახა ეს ურთიერთობა. ხან საქართველოს და ასეთი ფორმა შევარჩიეთ. დღე მოქმედებით საქართველო. მე მჯერავს რომ ამ დარბაზში მყოფი ადამიანები იმას რაც დღეს ხდება საოკუპაციო ხაზის მიმდებარედ მოქმედებით უპასუხებენ. ეს გამოიხატება ჩვენს აზროვან ერთიანობაში. ესაა გზა და საშუალება იმისა, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენ სახელმწიფოებრიობის გადარჩენა და სვლა თავისუფალი სამყაროსაკენ. მადლობთ.